ზოგადი განათლების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილება შედის. განათლების მინისტრის ბრძანებით 2064 სასწავლო წელს პირველ კლასში დარეგისტრირებას შეძლებენ ბავშვები, რომელთაც 6 წელი 1 ნოემბრამდე შეუსრულდებათ. ამ გადაწყვეტილების საფუძველი მოქალაქე და არაერთი განცხადება გახდა. ისინი საქართველოში დაწყებით საფეხურზე სწავლის დაწყების ასაკის გადახედვას ითხოვდნენ. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის ბატონ გიორგი ამილახვარის გადაწყვეტილებით ზოგადი განათლების შესახებ კანონში შედის ცვლილება. კერძოდ 2023-2024 სასწავლო წელს პირველ კლასში რეგისტრაცია შეეძლებათ ისეთ ბავშვებს, რომელთაც 1 ნოემბრამდე გახდებიან შეუსრულდებათ 6 წელი. აქამდე იყო ისე, რომ რეგისტრაცია შეეძლო პირველ კლასში მხოლოდ იმ ბავშვს, რომელსაც შეუსრულდებოდა 1 ოქტომბრამდე 6 წელი. შეგახსენებთ, რომ 2 მაისიდან იწყება მეორე ეტაპის რეგისტრაცია პირველ კლასელებისათვის, რომელიც დასრულდება 17 მაისს.